დააკავეს ყოფილი და მოქმედი პოლიციელები. გადაცემას ვაგრძელებ იმ შემზარავ ისტორიით, რომელიც მიმდინარე კვირას მოხდა. მოქალაქე ზურაბ დადეშელის, იგივე დავით მუმლაძის გაუჩინარებიდან მეხუთე დღეს მისი ცხედარი რუსთავში ტყვარმა გამორიყა. გამოძიება ამბობს, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ის ჯერ გაიტაცეს, შემდეგ მოკლეს და ცხედარი ტყვარში გადააგდეს. რა სითხოვს მოკლულის ოჯახი და როგორია სახელმწიფოს პოზიცია კრიმინალურ გარჩევაში? შესაძლო მონაწილე პოლიციელების მიმართ. თამარ გოგესაშვილი მუშაობდა კვირის ერთ-ერთ რეზონანსულ თემაზე, მან მოახერხა და მოკლული ზურაბ დადეშელის და ექსკლუზიურად ჩაწერა. ოქტომბერს რუსთავში მტკვარმა ახალგაზრდა მამაკაცის ცხედარი გამორიყა. Გვამს 30-მდე ჭრილობა, სავარაუდოდ დანით ჰქონდა მიყენებული. ის 36 წლის დავით მუმლაძე, იგივე ზურა დათეშელი აღმოჩნდა, რომელსაც ოჯახი 1 ოქტომბრიდან მოულოდნელი გაუჩინარების გამო ეძებდა. საქმეში რუსთავის საქალაქო სამმართველო ჩაერთო, გამოძიებამ დაადგინა, ვისთან ჰქონდა ბოლო სატელეფონო კომუნიკაცია მოკლულს, და ეს იყო მისი მეგობარი გიორგი გეთაშვილი. პირველი დაკითხვისას გეთაშვილმა გამოძიებას დაუმალა, რომ დადეშელი სამართალდამცველებს წინასწარ შემუშავებული სცენარი მიუყვანა. გეთაშვილის ავტომობილის მარშრუტისა და ვიდეოკამერების ჩანაწერების შესწავლის შემდეგ სამართალდამცველებმა აღმოაჩინეს, რომ მისი თანამზრახველი მათივე განყოფილების ორი თანამშრომელი და ერთიც ყოფილი პოლიციელი იყო. დავით მიროტაძე, რუსთავის საქალაქო სამმართველოს პოლიციის პირველი განყოფილების უბნის ინსპექტორ გამომძიებელი. მიხეილ ღუბიანური, რუსთავის საქალაქო სამმართველოს პოლიციის პირველი განყოფილების უბნის ინსპექტორ გამომძიებელი. დიმიტრი დუღაშვილი, ყოფილი სამართალდამცველი. გამოძიება მათ ბრალი ჯგუფურად თავისუფლების უკანონოდ აღკვეთისთვის წაუყენა. დაკავებულია გიორგი ასათიანიც. მოკლულის შვილის ნათლია და დიდი ხნის მეგობარი. მას დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობას ედავებიან. ამასვე ედავებიან ზურა ჯღარკავასაც, რომელიც გამოძიებას ამ დრომდე ემალება. პოლიციელებისა და გეთაშვილის აღიარებითი ჩვენებით, რომელიც საქმეში დევს, ირკვევა, რომ დადეშელის გატაცება რამდენიმე კვირით ადრე დაიგეგმა. ერთ-ერთი ორგანიზატორი კი დავით მიროტაძე იყო. მან გამოძიებას უამბო, რომ მისმა სიძემ ზურა ჯღარკავამ დახმარება ჯერ კიდევ სექტემბერში სთხოვა. ჩვენ გავიმართეთ მუხიანის მიმართულებით, სადაც გიორგი გეთაშვილმა გააჩერა ავტომანქანა. ჩვენ გავცდით და მოშორებით გავჩერდით. დაახლოებით 10 წუთში გვერდით ჩაგვიარა გიორგი გეთაშვილმა. მის გვერდით უკვე ეჯდა დავით მუმლაძე. ჩვენ გავყევით. გლდანის ტერიტორიაზე გეთაშვილმა გააჩერა ავტომობილი და მძღოლის მხრიდან გადმოვიდა. მარჯვენა კარიდან კი მუმლაძე. სწორედ ამ დროს ჩვენ სამივე, რომლებსაც გვეცვა პოლიციის ფორმები, მივარდით მუმლაძეს და სწრაფად შეუბორკეთ ხელები. მას უკანა მხრიდან მაკაროვის სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი ამოუღო მიხეილ ღუბიანურმა. მე არ დამინახავს, ვინ დაადო დაკავებულს ხელბორკილები. ამის შემდეგ მუმლაძე ჩავსვით ჩვენს ავტომობილში და წავიყვანეთ რუსთავის მიმართულებით. რუსთავში თბილისის ქუჩის გავლით შევედით. ქუჩის ბოლოში გადავედით გრუნტიან გზაზე. გავაჩერე მანქანა და დავურეკე ჩემს სიძეს. აუხსენი, სადაც ველოდებოდი. დაახლოებით 10 წუთში მოვიდა ზურა ჯღარკავა თავის მეგობართან გიორგი ასათიანთან ერთად. მე გადმოვიყვანე ხელბორკილებდადებული მუმლაძე და დავტოვე ზურაბ ჯღარკავასთან და ასათიანთან ერთად. ჩვენ ჩავსხედით ავტომობილში და გავიმართეთ ძველი რუსთავის მიმართულებით. თუ რომ გავყვეთ ამ ჩვენებებს მიყავს ჩემ დასკვნის ყოფება მდე. შემდგომ რა მოხდა ან ვინ ქნა, რატო არის ეს ადამიანი გარდაცვლილი, ეს საერთოდ აკრძალია. არც ერთი მტკიცებულება, არც პირდაპირი და არა პირდაპირი არ იძახის, რომ გიორგი ასათიანმა ზვია ჯღარკავამ მოკლა ეს ადამიანი. წინასწარი გამოძიებისთვის მიცემული ჩვენებები დაკავებულებმა სასამართლო პროცესზე უარყვეს. ასათიანს კი არც გამოძიებისთვის უთქვამს რამე და არც სასამართლოსთვის. საქმეში ადვოკატების ჩართვის შემდეგ დუმილის უფლებით სარგებლობენ სხვა ბრალდებულებიც. უარყვეს ისიც, რომ მიროტაძემ მეგობარ სამართალდამცველებს 4000-4000 ლარი გადაუხადა და ისიც, რომ ჯერ კიდევ გვამის გამორიყვამდე გაიგეს პოლიციელის სიძისგან, რომ დადეშელი ჯღარკავამ და ასათიანმა მოკლეს. ვიდრე არ იქნებოდა ბრალდებულები, საქმეში მოპოვებული იქნა მტკიცებულებები, ჩვენებები, რომელიც ჩვენებებიც შემდგომში არც ერთმა ბრალდებულმა არ დაადასტურა. მოწმის სტატუსით დაკითხვისას რა უშვებდათ ხელს, რომ არ დაიდასტურებიათ? მას ამ ეტაპზე
Arsturs, Rame Detalebze Saubris, Ganas, Rame Detalebze Saubari. Getashulis Advocati, Arwar Obstrom, Datsu Strategia, Shesats Lost Oret, Dumiliti, Osgam Parebuli, Tumsa Alexandre Kobaize, Talsaha Dadas Ureps, Polizele Bismir, War Opels. Advocatis Informatit, Getashuli, Dumilis Piro Bepschitz, Ambobstrom, Tadesheli Gildanidan, Samartal Damsole Mazai Juanes. Armul Genelia Isrom, two Dumilis Suplebas in Natural, Polizele Vida, Chuen Hesarwadevet. Და ჩვენ მათ ხელს არ ვადებთ. Რა გამოდის? Სხვა რა სხვა მტკიცებულება რა რჩება პირდაპირ მტკიცებულება. Ერთ-ერთი ლოგიკური ჯაჭვია, რომ მომავალში ესე გახორციელდება ჩვენი სტრატეგია. Საქმე არც ისე მარტივადაა, როგორც უფლებადამცველი ამბობს. Მით უმეტეს დანაშაულის გამოძიებას და სასამართლო წარმოებას მხოლოდ მოწმეთა ჩვენებებზე არავინ აგებს. Ამ ეტაპზე სამართლებრივი რეალობაა ის, რომ მოპოვებული მტკიცებულებები ბრალის წარსადგენად და სასამართლოს დასარწმუნებლად მათთვის აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდებინა, სავსებით საკმარისი აღმოჩნდა. გიორგი ასათიანმა და ზურავ ჯარკავამ დავით მომლაძესთან დაპირისპირების გამო დაგეგმეს მისი თავისუფლების უკანონმდებლობა და შურისძიების მოტივის მისთვის განზრა სიცოცხლის მოწყობა. Გამოძიებამ სასამართლოში მოწმეთა ჩვენებები, საგამოძიებო ექსპერიმენტების ოქმები, ბრალდებულთა შესახებ ინფორმაცია სხვა მტკიცებულებებთან ერთად წარადგინა. Ბუნებრივია, საქმეს დაერთვება სატელეფონო ანძებიდან დეტალური ამონაწერები, შხრეკის ოქმები, ბრალდებულთა ნივთებსა და გვამზე ჩატარებული ექსპერტიზის შედეგები. Საქმეში ჯერ არ დევს მკვლელობის იარაღი და არც დადეშელის ნივთები, რომელიც მიროტაძემ ჩვენების მიხედვით მტკვარში გადაყარა. Აღწერილ ტერიტორიაზე სამართალდამცველები იარაღს წყალში ეძებდნენ. Გამოძიებამ ჯერ მკვლელობის ზუსტი ადგილი და დრო არ იცის. Ადგილი, სადაც ჩვენების მიხედვით მათ დადეშელი მკვლელობაში ბრალდებულებს გადასცეს, მტკვრის ნაპირზე დაუსახლებელი ტერიტორია, თუმცა იქ მეთევზეები, ჯართის შემგროვებლები და მწყემსები ხშირად არიან. Გამოძიებამ დანაშაულის მოტივად შურისძიება დაასახელა, თუმცა დეტალები ალბათ სასამართლო განხილვებისას გაირკვევა. Რაც ჩვენ გავარკვიეთ, არის ის, რომ ასათიანსა და ჩხარკავას დადეშელთან კონფლიქტი ჰქონდათ. Არ არის გამორიცხული, ეს მათ საზღვარგარეთ საქმიანობას და გარკვეულ თანხებს უკავშირდებოდეს. Იმედის კვირის ინფორმაციით, დადეშელს სამართალთან პრობლემები ჰქონდა გერმანიაში, იტალიასა და თურქეთში. საქართველოში ნასამართლები არ არის, თუმცა იყო დაკავებული ადმინისტრაციული სამართალ დარღვევისთვის. საქართველოში ხულიგნობისთვისაა ნასამართლები გიორგი ასათიანი, რომლის ნამდვილი გვარიც შონიაა. Გვარი შეცვლილი აქვს ზურა ჯღარკავასაც. Ის ბარბაქაძეა და 2004 წელს საქართველოში ქურდობის მცდელობისთვის და სხეულის განზრახ დაზიანებისთვისაა ნასამართლები. 2018 წელს კი ქურდობისთვის პრობლემები შეექმნა ესპანელ სამართალდამცველებთან. საზღვარგარეთაა ნასამართლები გიორგი გეთაშვილიც, რომელსაც ასევე შეცვლილი აქვს დოკუმენტები და მისი ნამდვილი გვარი ოქრუაშვილია. ფაქტია ისიც, რომ დადეშელი საფრთხეს გრძნობდა, რადგან მეგობართან შესახვედრადაც კი იარაღით გავიდა. დეტალებზე საუბარი არ სურს მოკლულის ოჯახს. ნამდვილად არსებობდა მათ შორის კონფლიქტი. Რა კონფლიქტი იყო დეტალებზე, ამ ეტაპზე ვერ ვილაპარაკებ. Ამას ალბათ გამოძიებაც დაადგენს, არც მინდა რომ გამოძიებას ამ ეტაპზე ხელი შეუშალო. Მე უბრალოდ მინდა და მოვითხოვ, მეც ჩემი ოჯახიც და ყველა ალბათ მთელი საქართველო, რომ არ იყვნენ ისეთი სამართალდამცავები, რომლებიც ხალხს იტაცებენ და კლავენ. Ანუ ეს სახელმწიფოს ინტერესი უნდა იყოს პირველ რიგში. Და ვენდობი ხა მე ამ ეტაპზე გამოძიებასაც. Და ჯერავს, რომ მაქსიმალურად მოკლე პერიოდში მტკიცებულებებს მოიპოვებენ. Ეს რომ სახელმწიფოს ინტერესია მთავრობის მეთაურმა ღიად თქვა ისიც, რომ სახელმწიფო მსგავსი ფაქტების მიმართ განსაკუთრებით მკაცრი იქნება და არაპირებს თუნდაც ასეთ ერთეულ შემთხვევებს შეურიგდეს. Ამ მიზანს ემსახურება შინაგან საქმეთა სამინისტროს ის რეფორმა, რომელიც სისტემურ განახლებას გულისხმობს. ერთეული შემთხვევები ვერცერ შემთხვევაში ვერ მიაყენებს ჩრდილს 40,000 ადამიანს, რომელიც ღირსეულად ემსახურება ამ ქვეყანას და თავისი სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენებით ფასად იცავს თითოეული ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობას, საკუთრებას და მის ღირსებას. მაშინ, როდესაც დადასტურებულად გვექნება ფაქტი, როდესაც სამართალდამცავი თავიანთი კოლეგების, თლიანად სისტემის ინტერესების გათვალისწინების გარეშე ჩაიდენს დანაშაულს, ჩვენ ბევრჯერ უფრო მკაცრები ვიქნებით და ჩვენი მიდგომა აქ იქნება აბსოლუტურად დაუნდობელი და შეურიგებელი. საზოგადოებისთვის მძიმეა, როცა სამართალდამცველის მიერ შესაძლო დანაშაულის ჩადენის შესახებ იგებს.
ალბათ რთული იყო იმ პოლიციელებისთვისაც, როცა სათავთავო კამერების შემოწმებისას საკუთარი კოლეგები ამოიცნეს და დააკავეს. Იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მონაწილეობდნენ, საქმე გამოსაძიებლად დაუყოვნებლივ გადაეცა პროკურატურას. Ახლა გამოძიებამ უნდა დადოს ის შედეგი, რომელიც საზოგადოების, დაზარალებულის, სახელმწიფოს მიდგომების, ადამიანის უფლებების დაცვისა და სამართლის შესაბამისი იქნება.